მოგესალმებით. დღეს ცოტა განსხვავებული ფორმატი დგავა ჩვენი გადაცემა ეთერში. ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ ზოგადად თვითმმართველობის როლზე და სამოქალაქო ორგანიზაციების როლზე რეგიონებში. Ჩვენი სტუმარი იქნება ლიზა ბასიშვილი, ორგანიზაცია მთის თემის პროექტების ხელმძღვანელი. Გამარჯობა ლიზა, მადლობა რომ გვესტუმრე სტუდიაში. Ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სიუჟეტი, რომელიც საუბრობს იმ ერთ-ერთ კონკრეტულ მაგალითზე, რომელიც ამ ორგანიზაციის საშუალებით და სხვადასხვა სექტორალურ ჩართულობით რაც გარკვეული პრობლემის გადაჭრა მოხდა. Ვნახოთ ეს სიუჟეტი და შემდეგ უკვე ლიზასთან გავაგრძელოთ საუბარს. Ეს დუშეთის მუნიციპალიტეტის სოფელი ჩინთია. Ადგილობრივები ყოფილი ჟინვალის დასახლების მოსახლეობასთან ერთად კიდევ ერთხელ აგროვებენ ხელმოწერებს, რომ თვითმმართველობასა და ცენტრალურ ხელისუფლებას გაზიფიცირება მოსთხოვონ. Შეიძლება ეს მთა შეშის ჭრისაგან მოსწდეს და 2020 წელში ჩვენ მიწისქვეშ აღმოჩნდეს და აღარ გვინდა თქვენი გაზი რა. აღარც გაზი გვინდა, აღარც წყალი გვინდა, ყველაფერი იქ მიწაში გვექნება მე. Organizația მთის თემის პროექტების ხელმძღვანელის ლიზა ბასიშვილის თქმით, მცხეთა-მთიანეთის დუშეთის მუნიციპალიტეტის ორი დასახლების მიერ გაზიფიცირების მოთხოვნა მრავალი წლის მანძილზე უშედეგოდ სრულდებოდა. Მოსახლეობა წლების განმავლობაში ითხოვდა გაზიფიცირებას მათი სოფლების. Მოსახლეობის უმრავლესობა ჩართულია ხელმოწერების შეგროვებაში. Ძალიან ბევრი სამოქალაქო აქტიურობით გამოირჩევა. Mai choris sadgat 5 10 ადამიანი წლების განმავლობაში აგროვებს ამ ხელმოწერებს და ფაქტორად ამ პერიოდში მიმართეს ყველა შესაძლო ორგანიზაციას. ბასიშვილის თქმით, მიუხედავად იმისა, რომ გაზიფიცირებას 2019 წელსაც დაპირდა დუშეთის მუნიციპალიტეტის მერი, მოსახლეობას მანამდე არსებული გამოცდილების გამო აღარ შეეროდა და მორიგ დაპირებად ჩათვალეს, რის გამოც ორგანიზაციამ მთის თემს მიმართეს. Ერთი ხუთ ჯერ გვაქვს რამისა ესე განცხადება დაწერილი ხელმოწერილი, მაგრამ როიტმიან სულ ტყუილად. ხო, მოვლენ შეკვიდებიან წალენ. გვინდა რომ აი აღარ მოგვატყუონ, მოგვაქციონ ყურადღება. ეს არის ბოლო წერტილი. მე უკვე ჩვენ კეტავთ აი ამ გზას. მოსახლეობა გადავკეტავთ ეს გზას. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთან სოფელში კილომეტრ ნახევარში გვაქვს დიდი მაგისტრალი, საიდანაც მიეწოდება თიანეთს გაზი და კილომეტრ ნახევარს ჩვენ არ გვაქვს, ვითხოვთ რომ მოხდეს გაზიფიცირება. გვინდა რომ მივაწვდინოთ ხმა ყველა იმ ადამიანს, ვისაც ევალება ეს. Როგორც მოსახლეობა ამბობს, დაპირება რომ მათ სოფლებს გაზით უზრუნველყოფდნენ, არაერთხელ მოუსმენიათ. თანხმობა წერილობითაც მიუღიათ, თუმცა ეს მხოლოდ წინასაარჩევნო დაპირებებად რჩებოდა. Როცა არჩევნები მოვიდა და ყოველთვის იყო დაფიქსირებული, რომ ჩინ საუფცილებად გვექნებოდა გაზი. ჩაივლიდა ეს არჩევნები არაფერი. Ძალიან ისეთი აღელვებული ვარ, პატარა ბალონები დავდივართ. ერთი კვირა არ აკმარობს ის გაზი, ბავშვის პატრონები. ბუნებრივი აირისა და მინიმალური კომუნალური პირობების არ ქონა რეგიონს მოსახლეობისგან დაცლის საფრთხესაც უქმნის. Აქ არ არის პირობები იმის, რომ ახალგაზრდობა გაჩერდეს. არავინ არ ჩერდება, ყველა მიდის. Ვერ შევძლებთ, ვერანაირად, გინდაც ზაფხულის პირობებში დავასაქმოთ, გინდაც უფროსებმა, რომლებსაც წასასვლელი არსა და აღარ აქვს. Როგორც ირკვევა, მოსახლეობას გაზიფიცირების პრობლემაზე წერილობით თუ სიტყვიერად არაერთხელ უსაუბრია თვითმმართველობასთან. Ადგილობრივი წარმომადგენლობა ამტკიცებს, რომ მოსახლეობის მოთხოვნის შესახებ ინფორმაციას ამომწურავად აწვდიან ცენტრალურ ხელისუფლებას. Სამთავრობო სტრუქტურები კი განმარტავენ, რომ ერთმანეთთან კომუნიკაციის პრობლემა არ აქვთ და პრიორიტეტულ თემებს კოორდინირებულად განიხილავენ. ენერგეტიკის სამინისტრო გაზის ტრანსპორტირების კომპანიასთან თანამშრომლობს, ორივე ერთად გარემოსდამცველ მთავარ უწყებასთან და ყველა თანხმდება, რომ მაღალმთიანი რეგიონების გაზიფიცირება გარემოსაც და ადამიანებსაც სასიცოცხლოდ სჭირდებათ. მაგრამ ფაქტია, რომ ამ ორი სოფლის პრობლემა ან დანიშნულების ადგილამდე არ მიდის, ან უკვე ადრესატებამდე მისული განცხადებები წლიდან წლამდე თაროებზე მწკრივდება. Შესაძლებელია, კარგად მინდა გამიგოთ. Შესაძლებელია და აქეთ მიდის ჩვენი ხელისუფლებაც, რომ იმ წელსვე როგორც მოხდება დაპროექტება, იმ წელსვე მოხდეს საამშენებლო სამუშაოები. აგერ არის ჩემს მიერ მოტანილი დოკუმენტი. ვიკითხოთ რა დოკუმენტია ბატონძროთ, სად წერია ეს? ეს გეგმა ნამდვილად შეწყდება. ვიცი საპროექტოში არ არის. ეს 4-ვე სოფეზე 20 წლის საპროექტო სამუშაოებზე გაგზავნილი იქნა მერიის მიერ და ეს ყველაფერი მოგვივიდა ჩვენ ცნობა, რომ 20 წლის საპროექტო სამუშაოებში
იქნება გათვალისწინებული ეს 4 სოფელი. როდის აი ეს თავრობის ამავე წლის ბოლომდე უნდა აისახოს. საერთოდ რო ვითხრათ, ეს სოფელი ტურიზმისთვის არის ძალიან ძალიან კარგი ადგილი. დიდი პერსპექტივა აქვს. ხედავ მაქვს ისეთი რომ ვიცი რაც უნდა იყოს, რაც უნდა მოხდეს. ყველა პრემიერს თხოვე გადავიც იქნებ გამოიყონოთ გაზი. Губернаторსაც, депутатებსაც, ყველას არც ერთმა არ ქნა. საკითხის ფასილიტაციასა და ადვოკატირებაში მთის თემი ჩაერთო. მოსახლეობის მიერ ორგანიზებული და შეგროვებული ხელმოწერები ორგანიზაციამ დუშეთის საკრებულოში, გამგეობაში, მცხეთა-მთიანეთის მხარის სახელმწიფო რწმუნებულის აპარატში და ეკონომიკის სამინისტროში ერთდროულად შეიტანა. Ჩვენ როგორც აი სამოქალაქო ჩართულობის თვალსაზრისით მომავალში გვაქვს დაგეგმილი ჩვენი ორგანიზაციის ფარგლებში რომ ეს კომპონენტი ამოვწიოთ და მივეცით რჩევები. რჩევები რა თვალსაზრისით რომ ნებისმიერი სარეგისტრაციო ნომერი რომელიც მინიჭებული იქნა პრობლემის ფარატინა ქაღალდით შეტანას ამათოიმ ორგანიზაციაში აუცილებლად საჭიროებდა გარკვეულ მიკვლევადობას. ეს სამოქალაქო ჩართულობის თემა სამოქალაქო ჩართულობის თვალსაზრისით მათი ცოდნა ჩვენი მხრიდან იქნა მხარდაჭერილი და გააქტიურებული. ჩვენ მათ გავაგებინეთ თუ რაში მდგომარეობს სამოქალაქო აქტივობის მთავარი პრინციპი. რაც არის ხელმოწერების შეგროვება, რაც არის ადგილობრივ ორგანიზაციებთან დაკავშირება, რაც არის ასევე მიკვლევადობა თუ ადგილობრივი ორგანიზაციები როგორ განიხილავენ და რა დროში განიხილავენ ამას, ვინ არის საკონტაქტო პირი პირველ რიგში და მათი მხრიდან უწყვეტი თვალის დევნება ამ პრობლემის გადაჭრის ან გახანგრძლივების ან დროში განწელვის წინააღმდეგობის გაწევის თვალსაზრისით. სამოქალაქო ორგანიზაციისა და მოსახლეობის თანმიმდევრული მუშაობის შედეგად მოსახლეობის გაზიფიცირება 2021 წელს მოხდა. დიდი მადლობა ნუგზარ მოწვევისთვის. ჩემთვის პატივია ჩვენს სტუდიაში ერთ ჩვენთან ერთად სტუდიაში ჩდომა და ამ გადაცემაში მონაწილეობის მიღება ნამდვილად და ეს ის თემა რომელიც პირადად მეც მაინტერესებს როგორც მომავალ მკვლევარს და კიდევ იმ საკითხის რომელსაც ახლა ვაპირებთ გამოვიტანოთ და ვილაპარაკოთ ესეც ისეთი кейსია და ისეთი შემთხვევა რომელსაც პრინციპში ერთი გადაცემის მიძღვნა ნამდვილად ღირს ჩვენ თქვა ჩვენ საქმიანობაზე და ზოგადად ორგანიზაციულ მიზნებზე შემდეგ უფრო ვრცელ გადაცემაშიც ვისაუბრებთ. თუმცა ეხლა კონკრეტულ მაგალითზე რომ ავიღოთ აქცენტი. აქ იყო ერთ-ერთი საკითხი, რომელიც წლების მანძილზე აწუხებდა რამოდენიმე დასახლებას ამ რაიონში, ხო? და ფიქრობ, რომ ძალიან ბევრს აწუხებს დღემდე. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო პოლიტიკა განცხადებული იყო 2020 წელს მთლიანად ქვეყანაში გაზიფიცირების თითქმის 90% უნდა დასრულებულიყო. თუმცა ეს პრობლემა დღემდე ბევრისთვის დგას, მაგრამ ამ კონკრეტული დასახლებისთვის რაღაც ეტაპზე მოხდა ისე, რომ წლების მანძილზე ეს მოთხოვნა, რომელიც არსებობდა და აწუხებდნენ თვითმართველობას, მიდიოდნენ თვითმართველობებში, ეს საკითხი ვერ იჭრებოდა. რასთან არის ეს დაკავშირებული და ну ჩვენ სიუჟეტიდანაც ნახეთ რომ აქ მოხდა რაღაც გარკვეული სექტორალური კავშირები და ასე შემდეგ და უკვე მიკვლევადობის განხორციელება საკითხის ადვოკატირებაზე. აი როგორ მოხერხდა ეს და რამდენად აქტიური იყო თვითმართველობაც ამ საკითხში. კონკრეტული ამ შემთხვევის შესახებ ძალიან ბევრი რამის თქმა შეიძლება პრინციპში. ეს არის ბოლო 10 წლის განმავლობაში ადგილობრივი მოსახლეობის მხრიდან არაერთი მიმართვა რეგიონული მთავრობის, თუნდაც გამგეობის, თუნდაც ადგილობრივი თვითონ საკრებულოების, მერის მიმართ. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც
bolo 10 წლის განმავლობაში თუ მეტი ხანი არა, გაზის გარეშე იყვნენ დარჩენილები და ისეთ ყველაზე მტკივნეულ პერიოდში, როგორც არის ზამთარი, პრინციპში იყვნენ ყველნაირი გაზის მომარაგების გარეშე. Და მოთხოვნა მდგომარეობდა ძალიან მარტივ რამეში, რომ მათი გაზიფიკაცია მომხდარიყო და რაც ვახსენე, ბევრი უწყების მიმართ დაწერილი წერილი პრინციპში უპასუხოდ რჩებოდა. Და ვინაიდან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ეს პრინციპში ესეთი რეგიონული ორგანიზაციები თავისი გადაწყვეტილების მიღების კუთხით არიან ხელფეხ მოჭრილი. მათი თვითმმართველობები, იმიტომ რომ მათი გადაწყვეტილება, მათი კონკრეტული საქმიანობის შედეგი არ არის, ესენი უბრალოდ მიმართავენ ზემდგომ ორგანოებს და ამითი ხდება შემდგომ დელეგირება სხვა ორგანოზე, მერე იქიდან მიდის სამინისტროში, სამინისტრო უპასუხებს მერე შემდგომში ქვემოთ და ფაქტობრივად ეს არის დაუსრულებელი პროცესი. Ანუ გარკვეული ბიუროკრატიული ხარვეზებია თვითმმართველობაში. Მე მახსოვს, ჩვენი სტუმარი იყო თვითმმართველობის ერთ-ერთი ექსპერტი, რომელიც ირაკლი მელაშვილი, რომელიც ამბობდა, რომ მერებს, იგივე საკრებულოს, არ აქვთ საშუალება, თუნდაც ერთი ნათურაც კი თავისი უფლებით შეცვალონ იმ ბიუჯეტს ზემოთ, რაც აქვთ გაწერილი. Აი, ამ შემთხვევაში ეს არის უფრო გაზიფიცირება ალბათ ცენტრალურ ბიუჯეტზე და ცენტრალური ხელისუფლების ვიდრე თვითმმართველობის საკითხი, ხო? მაგრამ ამ შემთხვევაში, აი, როგორ მოხდა, თქვენ ვის მიმართეთ, ჩვენ სიუჟეტიდანაც ნახეთ, რომ სხვადასხვა უწყებასთან იყო მიმართვა გაკეთებული და რამდენად თვითონ მოქალაქეები იყვნენ აქტიურად ჩართული? Ეს პრინციპში მოთხოვნა მოდიოდა სრულად იყო თითოეული მოსახლე ჩართული ამ ორ სოფელში კონკრეტულად. არაერთი წერილით მიმართა ადგილობრივ მთავრობას, როგორც ადგილობრივ მერიას, ასევე საკრებულოს, ეკონომიკის სამინისტროსაც მათ შორის, იმისთვის რომ ხორწმუნებულის აპარატ ამ იმისთვის რომ მათი სოფლების გაზიფიკაციის პროექტი დაწყებულიყო, ჩაშვებულიყო პრინციპში შემოწმება, წინასწარი მოკლება. ალბათ ოფიციალური ფორმა ამ მოთხოვნამ ალბათ ბოლო 3 წლის განმავლობაში, მას შემდეგ რაც ჩვენ როგორც ორგანიზაცია ჩავერთვეთ ამ პროცესში, გავიგეთ რომ ეს ადამიანები მიმართავენ არაერთ უწყებას, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროსაც. და გაზიფიცირების პროექტის დაწყების შესახებ არაერთმა უწყებამ გასცა დაპირება. დაპირება როგორც ახალმა დანიშნულმა მერმა, როგორც სიუჟეტშიც ჩანს პრინციპში, ეს ადამიანები დღე-დღეზე ელოდებოდნენ და ზამთრის, ყოველ ზამთარს ფიქრობდნენ, რომ აი ეს ზამთარი იქნებოდა მათთვის უკვე რაღაცა გარკვეული დაპირების ასრულების პერიოდი. მაგრამ რაღაცა პერიოდი გავიდა, რამდენიმე წელი გავიდა. Და ვინაიდან თვითონ ეს უწყებები ერთმანეთზე არიან დამოკიდებული და გადაწყვეტილების მიღება ესეთი ადვილი არ არის ამ სტრუქტურებში, ფაქტობრივად ეს ადამიანები ისევ და ისევ ბოლოდინის რეჟიმში ფიქრობდნენ, რომ აი შემდეგი მცდელობა შეიძლება ყოფილიყო წარმატებული მათი მიმართვისთან გამომდინარე. კი ბატონო, როგორც შენი საუბრიდან ახლა ვარკვევ, პრინციპში გარკვეული დაქსაქსულობა იყო, გარკვეული არაკოორდინირებული მიდევნება საკითხის. სავარაუდოდ ეგ იყო ერთ-ერთი მთავარი პრობლემა. აქტიური ადამიანები ნამდვილად მოიძებნებოდნენ სოფელში, ორი დასახლების 10-15 ადამიანი პრინციპში სულ იყო ჩართული ამ პროცესში, მაგრამ ვინაიდან თვითონ განაცხადის შეტანა არ არის მარტო განაცხადის შეტანა და ამითი არ ვთავრდება პროცესი. ეს არის რაღაცა გარკვეული სამოქალაქო ჩართულობის რაღაც გარკვეული პრინციპი, რომელიც ესე სოფლის მოსახლეობისთვის არ იყო ცნობილი მანამდე. და მათი შეტანილი ნებისმიერი წერილი და საყურადღებოდ უკან არც დაბრუნებულა, ბევრს არც კი მიუღია. ან ზარი არც შეიძლება ხდება მოსახლეობას შეაგანცხადება და ამ მოსახლეობიდან. ხო, იქ მთავრდება. მათი მოლოდინი მთავრდება იქ, როგორც კი ეს რაღაცა გარკვეული
ეროვნული განაცხადი შედის ოფიციალურ უწყებაში. Და რატომღაც დაპირებებით შესაბამისად მოდიოდა უკვე არაოფიციალური სახით, არამედ გადმოცემის სახით, რომ აი ეხლა იქნება. Და მოლოდინის პრინციპში ამაზე იყო დამოკიდებული, აი ვიღაც მოვა, გვეტყვის, შეგვატყობინებს. ოფიციალური მიდევნების პროცესი, რომ სარეგისტრაციო ნომერია საჭირო, სარეგისტრაციო ნომრის მერე კონკრეტულად ვინ ჩაიბარა ეს დოკუმენტი, ვის უნდა მიმართონ რაღაცა პერიოდო, რაღაცა პერიოდის მერე. ანუ რაღაცა თანმიმდევრობითობა სოფლის მოსახლეობამ პრინციპში ეხლა უკვე გაიგო, მას მერე როგორც ჩვენ რაღაც გარკვეულწილად დახმარება გაუწიოთ მათ და ჩართულობაში მივეხმარეთ, იმიტომ რომ ჩართულობა მათი მხრიდან ადგილზეა, უბრალოდ მათი აი ეს გარკვეული პროცედურულად თვალყურის დევნება, მას მერე როგორც კი შედის განაცხადი ამ განაცხადს ვინ იბარებს, მერე ოფიციალურად ამ საკითხის განხილვა როდის დგება, ეს თარიღები, ეს პროცედურა, ეს ყველაფერი პასუხის მოთხოვნის საკითხი, ხო, თქვა რა გადაწყვეტილება მიიღეს, როდის უნდა ახსრულდეს ეს გადაწყვეტილება და ანგარიშვალდებულების გაზრდა იგივე სახელმწიფო უწყებებიდან. გავსი ინფორმაცია ადგილობრივ მოსახლეობას არ ქონდა და გამოიწვია იმან, რომ პრინციპში ვერც ვერავის მოთხოვდნენ პასუხს, რომ აი ვინ ჩაიბარა, ვის მოთხოვოთ პასუხი. კონკრეტული პიროვნებები იცვლებიან, როგორც მოგახსენებათ, გადაწყვეტილების მიმღებებიც მათ შორის იცვლებიან და ეს შეტანილი განაცხადი დევს და დევს და ელოდება რაღაცა გადაწყვეტილების მიმღებ ან სტრუქტურას, ან შეკრებას, ან რაღაცა შიდა რგოლს, რომელიც რაღაცა კიდევ ზედა ინსტანციაში აიტანს ამ საკითხს და მოკლედ გავს ძალიან კარგად, შეიძლება ანალოგიით შეიძლება ამ შემთხვევაში კავკას პროცესს გავს ძალიან კარგად. კი ბატონო, და ძალიან კაია, რომ ვთქვათ სამოქალაქო ორგანიზაციამ შეძლო აი ამ გარკვეული, ასე ვთქვათ, რაღაც მოჯადოებული წრის, ხო, რაღაც მივიდა მოსახლეობა, შეატყობინა ვიღაცას რაღაც, მაგრამ ეს სადღაც გაიბნა და ეს პასუხისგებელი პირი ჩავიდა არჩევნების წინ და დაპირდა, რომ არა, ხალხო აი წელს ნამდვილად გექნებათ, მაგრამ იმ წელსაც არ ქონდათ და ასე შემდეგ. ეს რაღაც გარკვეული სიტუაცია გადაილახა და მოსახლეობის ინფორმირებაც და მოსახლეობის სწორი კოორდინირებაც საკითხის და პრობლემის გადაჭრის მიმართულებით უკვე სამოქალაქო ორგანიზაციამ შეძლო აი ამ სექტორალური ჩართულობით მიიღწია. სავარაუდოდ ჩემი საკუთარი კვლევის შედეგი კვლევა ზუსტად ამ თემას ეხება, რომ სამოქალაქო ჩართულობას აქვს რაღაცა გარკვეული თავისი პრინციპები, რომლის მიდევნების შესაძლებლობა აქტიურ ადამიანებს აქვთ, ოღონდ უნდა იცოდნენ რაში მდგომარეობს. და როგორც კი ისინი ჩვენ დაგვიკავშირდნენ როგორც ჩვეულებრივ რიგით NGO არასამთავრობო ორგანიზაციას, ჩემი ზუსტად ყურადღება გამახვილებული იყო იმაზე, რომ რა უყავით, რა უქენით ამ დოკუმენტს, რომ შევიდა ოფიციალურ სტრუქტურაში. მოიწვიეთ, თქვენ შეიკრიბეთ, ერთად მიხვედით, შემდგომში რა მოხდა, ვინმე მოვიდა თქვენთან კონკრეტულად, როგორც აქტიური მოქალაქეები, შეგატყობინათ, კიდევ მიგიწვიათ რომელიმე სხდომაზე, რომ თქვენი ჩართულობა შესაბამისად შემოწმებულიყო, რომ ეს ხო ერთი ადამიანის მიერ ხელმოწერილი არ არის, ხო ნებისმიერმა შეიძლება გააყალბოს ეს ხელმოწერილი. ერთი რაღაც, რასაც ჩვენ გადაცემის დაწყებამდე ვსაუბრობდით, თქვათ, არ გვინდა გამოგვჩეს მედიის როლიც ამაში, როდესაც ვთქვათ უკვე მედიასაც შეატყობინეთ ამ საკითხზე და რეგიონში პრინციპში მცხეთამთიანეთში, რომელიც არ არის განებივრებული მედია საშუალებებით, ერთ-ერთი ინდიკატორი იყო ალბათ მედიის როლი. პრინციპში ამ ბოლო პერიოდის განმავლობაში არც მოსვლიათ თავში, რომ შეიძლებოდა კონკრეტულ მედიას საშუალებასთან მათ ეთანამშრომლად, რათა ეს მასობრივად ყოფილიყო თუნდაც რეგიონის მასშტაბით ცნობილი პრობლემა. იმიტომ რომ შესაძლოა მსგავსი პრობლემა სხვა რეგიონსაც ჰქონდეს. ახლა ამ შემთხვევაში ჩვენ კონკრეტულად
am regiunze mușaut, magram, șelba schoasă scondest. Dar medii, chartulobis, momente, samokaloko, aktivurobis, dros, ani nișmelovani zalien. Dar es media sa șolebat, rasaket, arapres, garda imisaro, am sakit, xehmamahla, la paracops, titul, aktivur adamian suhevs interviews, mati gulist kivili, mati lomolodini, mati doba tundat am regionul în taurobe biste ucrebe bismi mart da pixiros imitoro cine a gândit că mătușa și mătrasarul ne îlă paracon să zică doba vergaiț snob să am probleme asta are tăcutine bădeș să vom să arți curat grebis micte vis albatu bătare a cam să kit xceba curat grebis migma da eset istaule să nu isrom medium chiar da ucira mătis să kit regulatan miit ana da principiu și ușeti muamza da ot carcol cacotili amat tuisat principiu și cam o idee este ro თითქმის ყველა სექტორი იყო დაწყებული საკანონმდებლოდან, იგივე თქვა საკრებულო, აღმასრულებელი მერია, რწმუნებული, იგივე აღმასრულებელი ეკონომიკის სამინისტრო, მეოთხე ხელისუფლება, მედია და მესამე ხელისუფლება არასამთავრობო. პრინციპში ყველა რგოლი გაიარა, კი, ამ თემამ. და ალბათ ესეც იყო ერთ-ერთი თქვა ამ საკითხის გადამწყვეტი მნიშვნელოვანი რგოლი. Esari, principiul cu ala problema romelsat at kilobrivi regionul tundat media tundat ara regionul media ashukebs es tema qovltvis xteba upro metad qurat sagebi adgilobrivi mtavrobis mier raton gats medis chaurtveloba nishnavs ro es problemuli sakitqi gadadis da droshi itseleba ratom gats medis roli chvennai patara kveqanashi gansakutrebet iset patara regionshi romelits საკმაოდ მრავალი სოციალური პრობლემის წინაშე დგას, მედია თითქოს უკვე ისეთი კატალიზატორია, რომელიც პრინციპში ამ პრობლემაზე ადგილობრივ მთავრობას მიუხედავად მათი ჩაურთველობის ან უდროობისა, ისინი მაინც იცლიან იმისთვის, რომ ესა თუ ის თემა რაღაცა სწრაფად წავიდეს და განხილულ იქნას. ანუ რატომღაც მედია არის ეს გადამწყვეტი რგოლი, რომელიც ამ თუ იმ პრობლემას სამწუხაროდ მედიის გარეშე ჩემი აზრით ეს პრობლემა არ გადაიჭრებოდა. ანუ მედია იყო ჩვენ ხელში გარკვეული იარაღი იმისთვის, რომ ეს თემა რაღაცნაირად გაგვეაქტიურებინა და მათთვის ყურადღება ამ თემისთვის ყურადღება მიექციათ ადგილობრივ მთავრობას. Კი ბატონო. ძალიან კარგი. წარმატებებს გისურვებთ და სხვა გადაცემებში კიდე ვისაუბრებთ, ფიქრობ უშუალოდ თქვენი ორგანიზაციის საქმიანობაზე. Და ზოგადად მიზნებზე ამ შემთხვევაში ჩვენ ნახეთ წარმატების ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც სამოქალაქო სექტორმა იგივე თვითმართველობასაც იმ პერიოდში, როგორც შემითხარი საკმაოდ კარგი მერი იყო ამ რაიონში, მუნიციპალიტეტში, და ალბათ გარკვეული უწყებების კოორდინირებულმა მუშაობამ და სხვადასხვა სექტორის კოორდინირებულმა მუშაობამ გარკვეული ერთი პატარა საკითხი ერთ დასახლებისთვის მოაგვარა, მეთომედეს ჩვენ საუბრობდით და ეს არ მინდა უბრალოდ აი ბოლოსკენ ვთქვათ, ალბათ მთიანი რეგიონებისთვის განსაკუთრებით ის, რომ ისინი დამოკიდებული არიან ხე-ტყის რესურსზე და მეწყერსაშიში, აგერ ჩვენ ხედავთ კიდევაც ზემო აჭარა აქ, მეწყერსაშიში ზონებში ცხოვრობენ, ხე-ტყის რესურსი ერთ-ერთი ვთქვათ ისეთი რესურსია, რომელიც სწრაფად ილევა და სამწუხაროდ გარემოსაც ზიანი ადგება, ამიტომ ეს გაზიფიცირება ბოლო წლების განმავლობაში იმდენად ტყის ეს ფენა იმდენად შემცირდა, რომ პრინციპში უკვე საგანგაშო მდგომარეობად შეიძლება უწოდოთ ციკაურ სიტუაციას და ეს რომ არა იმდენად რთული რელიეფური მდგომარეობა აქვს თვითონ ცხეთა მთიანეთს, რომ ეს რაღაცა დამრეცი მთები და მთის ნაკადები პრინციპში მეწყერსაშიში ზონის კვალიფიკაციას იძენს ნებისმიერ განსაკუთრებით ცივ პერიოდში და ზამთარში და განსაკუთრებით გაზაფხულზეც, როცა უკვე ხო გაზიფიცირების გარეშე პრინციპში ეკოლოგიური კატასტროფაში შეიძლება აღმოჩენილიყო ეს რეგიონი.
Ebatun gazificireba, energoefecturi saşualebebi, ase vtkvat alternativuli energiei tsqaroebi da ashemdeq qualaferi ertmanetshi sintezshi unda iqos da amazets kide visaubro chemde gatsat. Didi madloba tkven.